ბიბლიოთეკის ავტორიტეტის სამაღლება იგრძნობა საზოგადოებაში იმ ხრივაც, რომ მოდიან სამთავრობო ორგანიზაციები ჩვენთან ატარებენ ჩვენ ზარბაში სხვადასხვა ღონისძიებებს, სკოლებიდან პედაგოგებს მოყავთ ბავშვები და აქ ატარებენ თავიანთ ღონისძიებებს და ეს თავისთავად იწვევს ბიბლიოთეკის პოპულარიზაციას, წიგნის პოპულარიზაციას. გამოკვლევები ჩატარდა სპეციალისტების მიერ ამ დარგის, ესე იგი ქალაქის ზუგდიდი და ზუგდიდის რაიონი რესპუბლიკაში სამ ქალაქს შორის არის ერთ-ერთი საუკეთესო გარემოს დაცვის კუთხით. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ საბავშვო ბაღების ინფრასტრუქტურის მოწესრიგება მოხდა. კერძოდ, თავიდან ბოლომდე გარემონტდა და ზედაეწერის საბავშვო ბაღი, კახათის ნომერ პირველი საბავშვო ბაღი. გარდა ამისა, გაკეთებული იყო სხვა სარემონტო სამუშაოები მეტად მნიშვნელოვანი. დღეს რომ მუზეუმში მიმყავს სკოლის მოსწავლეები, მასწავლებლები არ ამჩვენია ამისა, რომ ეს მართლა რომ მუზეუმს და ემსგავსა და არა იმხობე ხოდეს, რომელიც იყო მანამდე, რომელიც მეჩავებარე. ყველაფერი გაკეთებულია, რემონტი გაკეთებულია, შესვლა შეიძლება, გამოსვლა შეიძლება, დათვალიერება შეიძლება. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, ჩემთვის პირადად ესე ვიტყვი, რომ ერთი 300 ძირი ხე ენერგიი უფრო სწორედ გვაჩუქეს და დავდით ბოტანიკურ ბაღში, არეკო ტბა, რომელიც აუადგინეთ. ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ აი თევზის ლიფსიდები გვაჩუქეს და ბოტანიკურ ბაღის ტბაში ჩავსვით და აი ეს ჩემთვისაც აი გამორჩეულად მომეწონა მაგი. ჩვენს მიერ მიმდინარე წელს ბევრი ღონისძიებები, პროექტები განხორციელებულა, განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო წიგნარი ფონდის შევსებით. 1200-მდე ახალი თანამედროვე ლიტერატურა იქნა შემოტანილი. ამ 1200 ლიტერატურიდან სადღაც 50% არის ჩვენს მიერ მოპოვებული მაკულატურიდან შეძენილი. მოხდა რეორგანიზაცია ახალგაზრდული სპორტული ცენტრის დაცვა ჩამოყალიბდა საფეხბურთო კლუბი ოდიში 1919. ეს კლუბი ადრე გამოდიოდა საფეხბურთო კლუბ ლაზიგას სახელით. ესე გასული წლის პერიოდში ჰქონდა გუნდს მიღწევები. წარმატებული იმით იყო, რომ ყავს მსოფლიოს ჩემპიონები კარატეში, ევროპის პრიზიორები ძალოსნობაში, ეს ოლიმპიური სახეობაა. სამი ევროპის პრიზიორი ყავს იმ ოლიმპიურ სახეობაში. გიორგი ჩხეიძე, რომელიც არის ევროპის პრიზიორი, თან სალიცენზიო ქულები მიიღო ჰიუსტონში, რომელიც ოლიმპიადის სალიცენზიო ქულები იყო, რომელიც რიოში გამართება 2016 წლის ზაფხულში.